ლეიბორისტული პარტიის წევრის გიორგი გოგრიჩიძის სასამართლო პროცესი დღეს სააპელაციო სასამართლოში კიდევ ერთხელ გადაიდო. პროცესზე მოწმე ვახტანგ ფიფიამ, რომელმაც 1 წლის წინ ჩვენება გიორგი გოგრიჩიძის წინააღმდეგ მისცა, დღეს სასამართლოს წინაშე გოგრიჩიძის წინააღმდეგ ძველი ჩვენება შეცვალა. ვახტანგ ფიფიამ განმარტა, რომ 1 წლის წინ მასზე პროკურორი და დემურგადელია ახდენდნენ ზეწოლას. ადვოკატი ნათია კოტრიკაძე განმარტავს, რომ მისი დაცვის ქვეშ მყოფი უშუალოდ ადეიშვილის და ზოდელავას პირადი პატიმარია და მის პოლიტიკური ნიშნით დაკავების საქმეს კომისია უკვე სწავლობს. 2011 წლის 10 ნოემბერს ბრალდებულ გიორგი გოგრიჩიძეს სასამართლო 8 წლიანი სასჯელი ანგარიშ ფაქტურების გაყალბებისთვის შეუფარდა. ამ დროისათვის გოგრიჩიძის ჯანმრთელობის მდგომარეობა მძიმეა, ის პროცესს ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ ესწრებოდა. სააპელაციო სასამართლოში გიორგი გოგრიჩიძის პროცესი 20 ნოემბერს განახლდება. მოწმე, რომელიც იყო ოქროს მოწმე პროკურატურისა, რომელსაც ხელი დაადებინეს გიორგი გოგრიჩიძეს და თქვენ ესწრებოდით ამ სასამართლო პროცესს, მან არ ვიცი ახლა თვითონ როგორც თქვა სასამართლო პროცესზე სინდისმა შემაწუხა და მე არავითარ შემთხვევაში არ შემიძლია სიმართლე არ მეთქვა. დღეს დაადასტურა, რომ იყო ზეწოლა პროკურატურისგან, მიხეილ ჯინჯოლიასგან, იყო ზეწოლა დემურ გადელიასგან, მისი ძმა აპოლონ გადელიასგან და დღეს ახლა ვინც იყო დღეს სასამართლო პროცესზე, ბატონი დემეტრე გიგალაშვილი, თქვენ ნახეთ, რომ თითქოსა ჩვენ გადადება გვინდა პროცესი, ანა და მოსამართლე თვითონ გადადო სასამართლო პროცესი, რომ გაჭიანურების მიზით კაცი, რომელიც დაკლებული 50 კილო და სავარძელზეა მიჯაჭვული და გადაადგილების თავი მას არ აქვს. სის და გადაიდო სასამართლო პროცესი 20 ნოემბრისთვის.